გეგმება თუ არა ნაწამები პატიმრებისთვის ფულადი კომპენსაციის გადახდა ეს კითხვა მოქვს ჯერ საქმე უნდა იყოს გამოცხადებული დანაშაულები დაშლილი რის შემდეგაც გება მხოლოდ და მხოლოდ სამართლებრივად მორალური კომპენსაციის საკითხი ისე თუ აპირებ თუ ეს დადგეს და განიხილოს ეს არის ბუნებრივი შედეგი გამოძიების და დანაშაულების მიკრევის და მათი დაშჩის ერთი მეორის გარეშე და მორალური კომპენსაციის გადახდა გამოძიებამდე ვერ მოხდება.